რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ ბორჯომის ცენტრალურ ისტორიულ პარკში მუსიკალური საღამოები ჩატარდა. კონცერტების ციკლი პირველ დღეს ღია ცის ქვეშ ანსამბლმა ოქტავამ გახსნა. კარგად ნაცნობი და საყვარელი სიმღერები შეასრულეს დათუნა მგელაძემ, მარიტა როხვაძემ, პაატა გულიაშვილმა და ჯგუფმა ფორტემ. 4 დღის განმავლობაში გაჟღერდა როგორც ქართული, ასევე უცხოური ჰიტები. ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიას და საკრებულოს მინდა მადლობა გადაუხადო რომ მოგვიწვია. სიამოვნებით დავთანხმდით, იმიტომ რომ ბორჯომი ჩემი უსაყვარლესი ადგილია, ბავშვობიდან მიყვარს ძალიან და ბევრი კონცერტი ჩაგვიტარებია და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ პოსტკორონალური სიტუაციის შემდეგ ხალხმა კიდევ უფრო კარგად დაისვენოს, უფრო კარგი განწყობა შეუქმნათ მათ. ჩემთვის ბორჯომი არის ჩემი ბავშვობა, ჩემი სიყვარული. ეს კალაქია, სადაც მე ძალიან კომფორტულად ვარ თავს და ეს კალაქია, რომელიც მე ძალიან მიყვარს. უკვე საკმაოდ ბევრი კონცერტი ჩავატარეთ ბორჯომში და ყოველთვის მიხარია ჩამოსვლა. იმდენად მომწონს და იმდენად ლამაზია ახაურობა, პირველ რიგში სუნთქავ. ძალიან კარგი ინიციატივაა კალაქის ხელმძღვანელობის კულტურის განყოფილების. მშვენიერი ამინდი, მშვენიერი ჰაერი. ამიტომ ჩამობრძანდით. მუსიკალური საღამოების ინიციატორი ბორჯომის მუნიციპალიტეტია. მისი მიზანი ადგილობრივებისთვის და ქალაქის სტუმრებისთვის საუკეთესო განწყობის შექმნაა. კორონავირუსის პანდემიის დროს სტრესი და დაძაბულობა მწვანე ზონაში მყოფმა მსმენელებმა დადებითი ემოციებით შეცვალეს. ზოგადად ჩვენ ბორჯომი ძალიან გიყვარს, ტრადიციულად ვისვენებთ უკვე მე7 ზაფხულია ხო მარიამ და ძალ ძალიან გაგვახარეს, ბუშინა ძალიან საინტერესო კონცერტი იყო და დღესაც და ძალიან კარგია ასეთი სასიამოვნო საღამოები. ძალიან გავხალისთით, მე დალევაც ძალიან კარგად ჩავერთეთ ყველა სიმღერაში აბსოლუტურად და მადლობა ყველას ვინც ეს კონცერტი და ორგანიზატორი, იმიტომ რომ ძალიან კარგი იყო მართლა. მართლა ძალიან გვესიამოვნა. მართლა ძალიან კარგი იქნება თუ ბორჯომში ძალიან ხშირად ჩატარდება ხოლმე ესეთი კონცერტები და აქაური მაცხოვრებლებისთვისაც, ამსვენებლებისთვისაც ძალიან სახალისოა ეს ყველაფერი და ძალიან გავერთეთ. შარშანაც კარგი ღონისძიებები ტარდებოდა. ასევე წელსაც უკვე მესამე დღეა რაც კარგი კონცერტები ტარდება, რაც აუცილებელი არის, მე ვფიქრობ ამსვენებლებისთვის. უფრო სტიმულს გაძლევს, რომ უფრო ხშირად ჩამოხვიდე, უფრო გაერთო, გამხიარულდე. ბავშვებს გვახალისებენ. აგზენონ ასე ძალიან კარგი არის, თქვენც მოგძანდით, იხალისეთ აქ. კონცერტების ციკლი ამით არ დასრულებულა. მუსიკალური საღამოები ყოველი კვირის პარასკევს, შაბათს და კვირას გამართება და თითოეულ დღეს მსმენელის განწყობაზე იზრუნებენ მოწვეული მომღერლები, ცნობადი სახეები. ბორჯომის მუნიციპალიტეტი ადგილობრივებს და ქალაქის სტუმრებს ზაფხულის საკურორტო სეზონზე ბევრ სიახლეს პირდება. ქალაქ ბორჯომში აქტიურად მიმდინარეობს ტურისტული სეზონი. ბორჯომის მუნიციპალიტეტი აქტიურად დახვდა იმ დამსვენებელს, ვინც ამ პანდემიდან გამომდინარე ბორჯომს ეწვევა. ვინაიდან მწვანე ზონა არის ბორჯომი და ფილიალი საჩხერ ჯავახეთი, აქტიურობა მიმდინარეობს დამსვენებლების მხრივ და ბორჯომის მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილებით ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას დღეს ღია ცის ქვეშ, ასე რომ ვთქვათ, ყველანაირ ჯანდაცვის რეკომენდაციების დაცვით გამართება კონცერტები. ეს იქნება ყველა პარასკევი, შაბათი, კვირა, მთელი აგვისტოს განმავლობაში და შეიძლება ითქვას სექტემბრის დასაწყის, სექტემბრის შუა რიცხვებამდე, სადაც სეზონი გასტანს, ჩვენ შევეცდებით გავაკეთოთ საღამოები ჩვენს ლამაზ ბორჯომ პარკში. პროექტი კულტურული დღეები ბორჯომში ითვალისწინებს არა მარტო კონცერტებს, არამედ ჩვენ მოვიწვევთ სპექტაკლებსაც და ღია ცის ქვეშ განხორციელდება სპექტაკლებიც კონცერტებთან ერთად. მწვანე ზონა ეპატიჟება ყველას საქართველოს ნებისმიერი კუთხიდან. თუ ჯერ კიდევ არ წვევიხართ ბორჯომს, შეგიძლიათ დაგეგმოთ უქმეები, ესტუმროთ საკურორტო ქალაქს და შეიქმნათ სასიამოვნო მუსიკალური განწყობა ტრადიციულად ბორჯომის პარკში და ტრადიციულად ღია ცის ქვეშ.